Აკის სპორტული ამბების შესახებ სპორტული შეჯიბრებების მანიპულაციების წინააღმდეგ ევროპის საბჭოს საერთაშორისო კონვენციაზე ისაუბრა დღეს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრის მოადგილე თამას თევზაძემ. აღნიშნული კონვენციის შექმნის მიზანია თანამედროვე სპორტში გარიგებული თამაშების წინააღმდეგ ბრძოლა და სპორტული შეჯიბრებებით მანიპულაციის აღკვეთა, რაც ისეთ უარყოფით მოვლენებს დაუპირისპირდება, როგორიცაა უკანონო ფსონის დადება, ჩაწყობილი თამაშები და სხვა. საერთაშორისო კონვენციაზე მუშაობა ევროპის საბჭოში 2013 წლის ბოლომდე გაგრძელდება და შესაბამისი პროცედურების გავლის შემდეგ 2014 წელს იგეგმება ამოქმედება. საერთაშორისო კონვენცია და ღია ყველა იმ ქვეყნებისათვის, რომლებიც ღებულობდნენ ეხლა ღებულობენ და მომავალში კიდე როდესაც საბოლოო ვერსია იქნება ამ კონვენციის მიიღებენ მონაწილეობას, ანუ ის ხუთივე კონტინენტის ქვეყნებისთვის იქნება ღია. შესაბამისად, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ძალიან ნეგატიური ხასიათი მიიღო და დოპინგის შემდეგ საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტი და საერთოდ სახელმწიფო სტრუქტურები მაგ გადაწყვეტეს მკაცრად იბრძოლონ და შესაბამისად ამიტომ დაიწყო ეს მუშაობა კონვენციაზე. ჩვენ უკვე ახალი საფეხბურთო სეზონის დასაწყისიდან ფიქრობთ, რომ გავამკაცროთ სადისციპლინო კოდექსის მუხლები, სადაც გარიგებული თამაშების თემას ეხება. ასევე წერილით მიმართეთ სპორტის და ახალგაზრდობის სამინისტროს, სადაც ვთხოვთ შუამდგომლობას საკანონმდებლო სტრუქტურებთან გამკაცრდეს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსი გარიგებული თამაშების საკითხთან დაკავშირებით.